მეგობრებო, სპონსორი გვყავს, სპონსორი! მართლა დაიჯერეთ ხო? მეც. მაგრამ სასპონსორო შემოთავაზებებისთვის მეილი აღწერაშია და შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. მადლობა უპირველეს, არა არ საჭირო, არ ეხა არ მოაწყდეთ, ეხა გიჟივით, ძალიან გთხოვთ, ეხა რა, არ გინდათ რა. მოგესალმებით ძმებო, მოგესალმებით. ცოტა დამაგვიანდა ვიდეოს გადაღება, ვიცი. ხო, ვიცი, კი, ვიცი, ხო. ნუ წერ, გაჩერდი, ჰა მეთქი. დაგიბრუნდით დივიზიონების მომდევნო ეპიზოდით, მომდევნო რაღა და მეორე ეპიზოდით. წინა ვიდეოში კი ავედი მეექვსე დივიზიონამდე, მეექვსე დივიზიონამდე ავედი. მაგრამ მაგის მერე, ვინც იყავით ჩემს TikTok live-ში, ჩემს TikTok live-ებს ვინც ვერ ადევნებთ ან არ ადევნებთ თვალყურს, ან არ იცით რომ TikTok-ზე ლაივებს უშვებ. ნუ იშვიათად, მაგრამ იფუტბოლის ლაივებს. აგერ არის ჩემი TikTok-ი. აგერ, აი, აგერ, აი აქ, ხო. აი აქ, ზუსტად. და გადადით და დამაფოლოვეთ და რა ვიცი, ხო მოკლედ რა, კაროჩე. Instagram-საც თუ დამაფოლოვებთ, Instagram-საც თუ დამაფოლოვებთ, ნაის. შენ ჩემ ბავშვს რა გშფეხ, რატო კაროჩე, ბევრი ლაპარაკი არ გვინდა, კოტეც ჩვენი ძმაც აქ არის, აქეთ იქით დაფრინავს ჯიგარი. თმაშიც ჩემ აფრინდება და დღეს ნახავთ. კი, დიდი ალბათობით. დავიწყეთ მოკლედ რა. ოკეი, ძმებო, მეოთხე დივიზიამდე ავედი. ლაივებში ვინც არ უყურებდით, მე რო არ დაიწყოთ რომ რაღაცა აუ ძმა და შენ ვიდეოს განეთ რაღაცა ითამაშე და არა ხალხო, ლაივები მქონდა იმაში. TikTok-ზე ეგრევე Check-in Connection სტატუსს რო დააწერა, ძალიან კაია. მომწონს. აბა? და ხო რა, უკვე ერთი წამით თუ შეიძლება, მაინც და მაინც მაშინ ნუ მოგინდებათ მოწერა, როცა ვიდეოს ვიღებ. და ხო, მაინც და მაინც მაშინ უნდება ამ გამართლობელსაც აფეთქება, როცა ვიდეოს ვიღებ. ძალიან დიდი ბოდიში ძმებო, თუ რაღაცა შეგაწუხათ მაგის ჭრახაჭრუხმა. ჰე, ხა დაკავშირდი, ჰა? ოკეი, ეგ არის. Proceed. წავიდა. აბა, ვის ვეჯიბრებით? ოპა, PSG 3215. ანუ ხო, კი, ძლიერდება ცალსახად, რა თქმა უნდა ახლა. მესამე დივიზიამდე შევეცდები რომ ავიდე დღევანდელ ვიდეოში ძმებო რა. ნუ ეს ჩემი გუნდი, ვინც არ იცით. არა მგონია ვინმემ არ იცოდეს, მაგრამ რატომაც არა. ოუ, კაი გუნდი ყავს, ვაიმე, ძალიან კაი გუნდი ყავს, ბრატ. 107-იანი ისკანავარო ყავს, ისკანავარო. მე 106-იანი მყავს. ჯანდაბა. მატეუსი, რაიკარდი, კაფუ. აუ! მარკო რუისი 104-იანი, ნუ კაი. ველოდებით აბა ჩვენ ძმას. იმენა ჯიგარი. თქვენ იქამდე შეგახსენებთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო ძმებო. ეგ არ შემიხსენებია. გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი. უღრმესი მადლობა ყველას წინასწარ. წინა პირველი დივიზიის ვიდეო სატესტო იყო და ძალიან მოგეწონათ. მადლობა უღრმესი თქვენ ამისთვის. და ეს ვიდეოც აბა შევეცადოთ და 200 ლაიქს გადავაცილო კი არა და 300 ლაიქამდე ავიდა პირველი ეპიზოდი და ავიყვანთ რო ამას 300-ზე მეტ ლაიქს. გადაასწრებს მაგ ვიდეოს? ნახოთ. ნუ ჯერჯერობით არ სტარტავს. კაი, დაველოდები მე რა თქმა უნდა. მამაკაცურად მასკულანურად. ღირსეულად დაველოდები. გაჩვენებთ მერე ხალხო კოტეს ამასობაში დასტარტა ამანაც. მოდი ძმა, მოდი. კაი ფორმა აქვს სხვათა შორის, კაი ლამაზი ფორმა აქვს. ვს. დავაი, გაათამაშა ჩვენმა ძმამ, დაიწყო არა მე კარგი connection მაქვს. მაგას აქვს 2 და 1 ხაზი. გატუზო, კანავარო, იოჰან, პელე, რუნი, კრუიფი, კარგი გადაცემა, კრუიფი, აბა გაყოლება რომე, ეგრევე დაუსკიპოთ აუცილებლად. აუცილებლად, ნუ რა თქმა უნდა დასკიპა. თავისთავად. კაი, ეს შენი 1-0. გავიდა? არა. აი რატო ხალხო, აი რატო? კოტე, ბაზარი არაა, მეც მაგას ვიძახი, შენ ძმობას ვიცავარ. მადლობა ღმერთს, რა ქნა ერთ? შეცვლები ქნა ბიჭო? არ გამომასტერო ეხა. შეცვლები ქნა მეხუთე წუთზე. სტოიჩკოვ, დროგბა ყოლია და რაღა სტოიჩკოვი გამოყავდა შეჩემისა. რა კაცია? მაგრამ გააჩნია რომელი დროგბა ყავდა. მე ხა ის ძველი გალათასარაის დროგბა თუ ყავს, ეგ უკვე გაფუჭებულიც არის და მაგას სტოიჩკოვი ჯობია, მაგრამ ჩელსის დროგბა თუ ყავს? ეგ არ არის ცუდი. ოპ არა არა ფერდინანდ. ვაიმე ფერდინანდმა ვერ დაიცვა. ღმერთო არა, კაი მადლობა რომ დამისკიპე, რა ვიცი, ანუ ემოცია რომ გაჩვენებინა, დიდი არაფერი ეგ ჩემთვის, პროსტა respect, respect. There will be 1 minute added time. აბა, რუმე, ერთი წამი ნუ მწერთ ბიჭო. ვაიმე, ნუ მწერთ ბიჭო ერთი წამი. კაით რა, რუიფ, რუიფ, გაიტანე კრუიფ, გაიტანე კრუიფ. აბა რა, აუ, კაით ხალხო. აუ, იმენ აი, ვიცი რომ უეჭველი კაროჩე, აი ვიდეოს გადაღების დროს ის უნდა გავთიშო რა. ინსტაგრამის და ისინი ნოტიფიკაციები კაროჩე ყველაფერი უნდა გავთიშო. ხო, კოტე, ხო, შენც მობას ბიცა ვარ, მეც მაგას ვიძახი, კაი ბიჭო. ჩემი ძმაკაცები ჩატში იწერებიან ეხა ტვინს ჭამენ იმენა რა. კაროჩე რა. დავაი, დავიწყოთ, დავიწყოთ. 2-1 არის ანგარიში. ჯერჯერობით ნორმალურად მივდივართ, მაგრამ სხვათა შორის ძალიან კარგად გვეთამაშება. აბა, პელე. აუ, ეხა ამათ ვაგინებ, დედას ბიცა ვარ, იმენა მაგრა ვაგინებ. ძმაკაცები იწერებენ ეს ჩემს ძმაკაცო ჩატში რა. ბიჭებო, მოკითხვა აქედან. მაგრამ ვიდეოს გადაღების დროს ნუ მწერთ თქვენი. აი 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 ბიჭო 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 იმენა რა. აი კაით რა ბიჭო რა. აუ ჩემი იმენა, მაგრამ ამათ რას ვერჩი ხა ეს ჩემი ბრალი იყო ნამდვილად. რა აი სისულელე ვქენი ძალიან, ანუ რატო არ დავიცავი ელემენტარული, აბა ვეინ, კაი ვეინ! აუ ორივე რკანი ყავს რა ამას ხო. ეგრე მარტივად ვერა ძმა, ვერა ეს ესა. ონანა კი არ უდგას კარებში. აბა. წაწოდება საჯარიმოში გოლიტი! ვაიმე! ძელი, აბა, რუმე! შენ მაინც, ვაიმე ბიჭო, კაი რა! ფერდინანდი, გადაკიტება, ნუ გატუზო, მოდი! ბუმ! აუ, შენი, პელე! გოლ! გოლ! აუ, პელე წამოდი რა, აქეთ წამოდი რა, რაღა აფსაიდში იმყოფებ თავს ბიჭო. ე, ბიჭო. გამომიძახე, გამომიძახე. ამ მორიენტესი ყავს ბიჭო წინ. აი, ძმა, რა იყო? რა შვები, ე? იასნია წითელი. აი რა საჭირო იყო მართლა მაინტერესებს. ანუ აქ კაი, ნუ პასი მივეცი, მაგრამ ეგ ჩასრიალება რა საჭირო იყო მართლა არ მესმის. აუ ჩემი. ძმამ იმენა ვინ გააგდებინა. პელე, რუნი, ნუ ზანეტი, რა თქმა უნდა, მოწოდების სიმაღლეზე. განავაღ, ვაიმე რა შეცდომა! მეტი რუნი! ბიჭო, არა, არის, აი ემოციებს არ უნდა აყვე რა ზოგადად დივიზიონებს რო თამაშობ. ზოგადად დივიზიონებს კი არა, აი ლიგაშიც მაგალითად კიბერლიგაშიც რო თამაშობ, აი ემოციებს იმენა არ უნდა აყვე რა. აი გოლს რო გაიტან და გოლ და ეგრე არ უნდა იყო რა. კრუიფ. რუმე, მაგრამ როგორ რაღაცა იცით, ანუ ვიდეოს უხდება კან მოგატყდა ეგ ხელები. ვიდეოს უხდება რა, იმიტომ რომ ეხა მე რო მაგალითად აი იუთუბერი ვარ ფუტბოლის, თქვა დაუშვათ, ანუ თუნდაც ფეხბურთის ან ნებისმიერი თამაშის, აი ცოტა ემოცია თუ არ ჩავდე, რა ვიცი, ანუ ჩემი აზრით მე ესე ვფიქრობ, რომ მოსაბეზრებელი ანუ საყურებლად მოსაბეზრებელი იქნება, უფრო სწორედ მოსაბეზრებელი საყურებელი კი არა. ხო და ამიტომ ცოტა ემოცია რაღაცა ის ჭირდება რა, აი რომ მოიგებ, რო წააგებ, რაღაცა ისეთი მომენტი როცა იქნება შენი. ხო რა, ანუ ეგეთი რაღაცები უხდება ზოგადად YouTube-ს რა, ხო, მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი თქვენ როგორ თვლით, რანაირად თვლით, მაგრამ რეალურად ისე ამ დივიზიონების თამაშს და იმას რაღაცა ზედმეტი ემოციები არ სჭირდება. მე უბრალოდ ვიდეოს ფონდში ვიძახი ძმებო რა. თორე ეხლა შემიძლია აი პროსტა დავჯდე და აი ესე გავჩუმდე და ისე ვითამაშო რა. მაგრამ მერე თქვენთვის ხო მოსაბეზრებელი იქნება ეგა, ხო? ბუნებრივია. თან თქვენ ეგ მოგწონთ ჩემში, რომ აი მე თან რო ვახმოვანებ ჩემი ემოციები მოგწონთ. ნუ ყველას თუ არა, ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრს მოგწონთ და რაც მოგწონთ იმას ვაკეთებ ძმაო. მეტი რა ვქნა ეხლა, შეშა არ არის. დავაი გულით. გადაკიდება რაც მინდოდა იმაზე, რუმენზე დამერტყა, გულიტი გულიტია შეჩემა, გულიტი. დარტყმა მაქვს ასწაული. გულით! არაფერი უკანი მაქვს ჩემი სიტყვები, მაქვს უკანა 2-2, კაით რა. ჩაბი იმენა გამოშტე გაცეცხლებულია ჩაბი ალონსო. შენი რა გუგულის კარგი ამახასიათებს. ჩაბი ალონსო იმენა. გულით, გატუზო, პელე. აი ბოლოს შეტევები, აბა ბოლოს, აი რატო ბიჭო რუნი? ანუ მატეუსი წინ იყო და რუნის მაინც გაუყოლა. გულბრედუხია. სა. ოპა, ვან ბუიტენი ნახეთ რა, როგორ თამაშობს რობერტო. კაი გაყოლება კრუიფზე შენი. აა, პელე! ვაიმე, ვაიმე, არა ბიჭო, ვაიმე ხა. ოპა. ერთი წამით რობერტო! რობერტო სხვა გზა არ მქონდა, სხვა გზა არ მქონდა. წითელი ბარათია ვიცი, მაგრამ სხვა გზა არ მქონდა. აუ დატრაუმირდა ეს. ხო არა, წითელი ბარათია ეს უეჭველი თან. იმიტომ რომ შეტევის ჩაშლა და ნუ რაღაცა ეგეთი იყო და უკნით მას ჩაუსრიალდი რა. კი ბატონო. გავთანაბრდით. აუ ვინ გავაგდე ჩემი. ეხლა მომიწევს გარეთ ბეილით თამაში მომდევნო მატჩებში, კი არა და მატჩში. უფ, ვერ მიგიხვდი ვაფშე. ვაფშე ვერ მიგიხვდი რას აპირებდი. ნუ კაი, პირველი თამაში 2-2. ნახოთ უკვე მე შემდეგ თამაში რას ვიზავთ, ხო? ბიჭო, არ იქნება მარტივი იდეაში რა, იდეაში არ იქნება მარტივი, ასეც ვფიქრობდი. ბეილი შემოვიყვანოთ, ნუ რობერტო კარლოსს რა ვქნა, სხვა გზა არ მაქვს. კაი, ნუ მოდი ვან დერ სარში შევთვლი და ავწევ რეიტინგს, კი არა და collective strengths. და კაი, დავიწყოთ შემდეგი მატჩი. თქვენ იქამდე შეგახსენებთ ძმებო, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, უეჭველი, ძალიან დიდი მადლობა ყველას წინასწარ გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღლაკი. ძმებო, 6000-მდე მალე ავიდეთ რა, ძალიან გთხოვთ რა. არ არის რაღაცა რთული რა, აი გამოიწერეთ არხი რა, რა ორი წამის ამბავია. თუ გსურთ რომ, ოპა, ამასობაში დაჯოინდა. თუ გსურთ რომ უფრო კარგი და საინტერესო ვიდეოები იხილოთ ჩემს არხზე და თუ გსურთ რომ განვითარდეთ ერთად, მაშინ გამოიწერეთ არხი. ვსო, ეგ არის და ეგ. იმიტომ რომ ძალიან ბევრს ნიშნავს ეგ ჩემთვის მართლა. თქვენი ლაიქებიც, კომენტარებიც, ესა არხის გამოწერა ხომ მით უმეტეს და ესე რა. ხო, ამასობაში ავტოპიკაპი წინ რა კაი სასტავი ყავს. შემტევზეც და ცენტრ ფორვარდებზეც. ოსიმენი, ნუ კოტე რას ფიქრობ, დაგვერხა? არა? კაი. ნუ, მომიწევს დალოდება. არა, სხვათა შორის ამან მალე გასტარტა. ოკეი, ძალიან მადლობა ღმერთს, მართლა წვეთში. ვაფშე არ ველოდი. იმენა ვაფშე არ ველოდი. პელე იმენა 2-0, ძალიან კარგი ძმა, მშვენიერი იდეალური გადასარევი გენიალური. აუ ეს ირვინი ხო არ არის? აუ აქ ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია. აი სად შეუვიდა ვან დერ სარს ბურთი? იმენა, ქარდებს გამოუშვებენ თუ არა? აი რა ვიცი ძმა, ანუ ძალიან მალევე აფუჭებენ და რა არის, კარგი რა. გავაწურინე, იმენა გავაწურინე მართლა რა, უკვე თორე უკვე აღარ შემეძლო რა, იმენა რა. ვახ, საღოლ, არა, მართლა ძალიან კარგად ითამაშა, მაგრამ ნუ დამარცხდა და. ოპა, ოპა. კარგად მივდივარ ჯერჯერობით ფრე და მოგება. ნუ წაგება არ მქონია და იმედი მაქვს არც მექნება. იმედი მაქვს. ბევრი ლაიქები მე ამიდროს, ბევრი ლაიქები, მართლა ძალიან გთხოვთ. რო ვაკვირდებით, ალბათ ძალიან დიდხნიანი ეპიზოდი გამომივა. იმიტომ რომ არ არის ეგეთი მარტივი მესამე ლიგამდე ასვლა. მესამე დივიზიონამდე ასვლა. 3163 აქვს კოლექტივ სტრენთი. და ვნახოთ, აბა. ბრაზილიელია ვინმე თუ? საიდან ხარ ჯიგარო? პალმერი, აუ, ეს მინდოდა, ბარხუანი მინდოდა. კიელინი ყავს. ბიჭო, ამ ჰუისენს ყველა რატო იყენებს? ან ესეთი OP რატო არის ეს ჰუისენი? ანუ რეალურად, აი როგორც ამ თამაშში არის ჰუისენი, ისეთი რო იყოს რეალურად, ალბათ რავი, მალდენი generation ძმა, ხო არ ღადაობ ჩემი. ანუ დედას ფიცაო იმენა მართლა ესეთი რო იყოს, ოპა, ეგრევე დასტარტა, ნაის. არ ვიცი, ესეთი OP რატო არის ეს ქარდი, ანუ Showtime ჰუისენის ქარდი რატო არის ესეთი, არ ვიცი, აი რავი. აი ეხა ხო ვიცი რომ იმენა კედელი ყავს ჩაყენებული რა დაცვაში, იმენა კედელი ყავს, აუ კიელინი ყავს მარცხნივ, ძალიან კაი მცველია ეგ არა. ძალიან კაი მცველია მართლა. რაიკარდი ყავს მწვრთნელად, როგორც ჩანს. კი ბატონო, რაიკარდი შაბი ალონსოს წინააღმდეგ. საინტერესოა ძალიან. ბარსელონას მწვრთნელი, ბარსელონას ყოფილი მწვრთნელი, მადრიდის რეალის ყოფილი მწვრთნელის წინააღმდეგ. და მადრიდის რეალის ყოფილი მწვრთნელი მე მყავს. ეხა გავიაზრე. არა, ეხა არ გამიაზრებია, მაგრამ ძალიან კაი მწვრთნელი, ანუ ძალიან კარგი სქილები აქვს აქ იმას ჩაბი ალონსოს რა. პატრიკ პატრიკსონ ვიეირა როგორ მომენატრა ამ სახელის დაძახება 2021-ის მერე. ვაიმე! ოკეი. მადლობა. არ იყო საჭირო ნამდვილად. ლუის სუარესი. ისი, რა ქვია იმასა? ხო, რა ვიცი, კაი. რანაირად ვეთამაშები ძმა? არა და კარგი სასტავი ყავს მართლა. ბერბატოვი? რიზა? აუ, ეგ ბარხუანი მინდოდა მე. გატუზო, მაგრამ ნუ ვერ დავაგდე რა. კრუიფ, რუნი, სუარეს. ოხ, კი, ჩამისრიალდი ბიჭო. აზრი არა აქვს. დაარეჯებს. უეჭველი დაარეჯებს. ხო? ხო, არა, ნუ აზრი არ ქონდა რაღაც არ ან შეიძლება ხოდზე არ იყო, იმიტომ რომ ვერ ითამაშა ალბათ რა. ვერ ითამაშა, ალბათ კი არა, ვერ ითამაშა. შეიძლება ხოდზე არ იყო. ანუ არც ის თამაში და რაღაცა არა, შეიძლება არ იყო ხოდზე რა. ეგეთი მომენტები მეც მქონია ბევრჯერ და დარწმუნებული ვარ ყველას ქონია რა. კაი, ნუ მე სანამ ამას იპოვის და რაღაცა, აუ, checking connection status-ო უკვე. ო, ცოტა დავიღალე სავით. უკვე. და მინდა რომ მესამე დივიზია დავდო რა ამ ეპიზოდში, უეჭველი თან. Proceed. დავაი, წავიდა. წავიდა. მილანი 3176. Well. აუ, რობერტო კარლოსის შემოყვანა კიდე დამავიწყდა, კაი რა. კიდე დამავიწყდა კარლოსის შემოყვანა, კაი. ნუ ბეილით ვიქნები, რა თქმა უნდა, თავისთავად. და მოდი აბა, ისა ავტო ფიქაფით, ისევ ავტო ფიქაფით ვითამაშებ აქ. ბიჭო, ლინკ აპ კოტე ხალხს მიესალმე ჯიგარო. სად მიძვრები შე ჩემ, აქეთ ამოდი. ოპა. ოპა! აჰა, ამასაც ჰუისენი ყავს და კიელინი. ნუ ძმებო, როგორც ჩვევია ჩვენ საყვარელ კონამის, რა თქმა უნდა, გამაგდო თამაშიდან, სერვერთან კავშირი დავკარგე და რომ შევედი თამაშში, უბრალოდ წაგებულად ჩამithვალა. ხო, ახლა კი გავაგზავნოთ ვიდეო იქიდან, საიდანაც ჩვეულებრივ აღვადგინე კავშირი და ხო რა, ეგ არის. არხი გამოიწერეთ უეჭველი. ხუთი მატჩი ვითამაშეთ. ანუ ხუთ მატჩში ესე იგი უნდა გადავიდე მესამე დივიზიაში. კაი, ბაზარი არა. რობერტო კარლოს, მოდი შენ ჩემთან. ესე შევცვალოთ. და კაი, დავიწყეთ. ბევრი ლაიქები ძმებო შეგახსენებთ ამ ვიდეოს, ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ. უდიდესი მადლობა ყველას წინასწარ. Checking connection status. აბა. ეგ არის. Proceed. კაი. აბა ვინ არის? PSG ისევ 3147. ოკეი. ანუ კოლექტივ სტრენგთს ნუ უყურებ რა, კოკა რა, ანუ ყველას მაგას ვეუბნები და მე უყურებ მაგას, მაგრამ უბრალოდ ანუ არ ვუყურებ, ძმებო, უბრალოდ აღვნიშნე, რომ 3147 აქვს კოლექტივ სტრენგთი რა. ანუ ზოგადად კოლექტივ სტრენგთს არ უყუროთ რა, იმიტომ რომ ეგ არის მოთამაშეზე დამოკიდებული, ძალიან კარგი გუნდი ყავს სხვათა შორის მართლა, მაგრამ ამდენი თავდამსხმელი რა თუნდა. ხო, ანუ კოლექტივ სტრენგთზე იმდენად არ არის დამოკიდებული, მოდი ვიტყვი, რომ იმდენად არ არის დამოკიდებული, უფრო მოთამაშეზე არის დამოკიდებული, როგორ სწორად თამაშობს რა. მე ხა კოლექტივ სტრენგთშიც, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს, იმიტომ რომ რაც უფრო ძლიერი ფეხბურთელი ყავს, ხა სად მაგალითად 108-იანი რუნი და სად 58-იანი ფეხბურთელი, ანუ ხო ხვდებით რა. ხო, მეც მაგას ვბაზრობ, კოტე, შენ ძმობას ვიცავარ, მართლა შეჩი. ბიჭო, აი ყველას ჰუისენი რატო ყავს ჩემი, აი კაროჩე რა, იმენა ტიპი არ რაღაცა მართლა ძალიან OP და ეს კორტნი სხვათა შორის ძალიან დიდი ხანი არ მინახავს. კორტნი! ბიჭო, გაფუჭებული არ არის ამის ქადრი, კაცო? ძალიან დიდი ხანია ეს კურტუა არ მინახავს. ო, კაი კომანდა ყავს, ხო იცი შენ. დედას ვიცავ რა, ამ ჰუისენს, აი ამ ჰუისენს მირჩევნია რომ რავი რა, იმენა ტონი ადამსი დააყენე რა. ჰუისენი ძალიან OP-ია. ზედმეტად OP-ია თან. კაი, ველოდები. აბა სანამ ველოდები, არხი გამოიწერეთ უცებ, სანამ დაისტარტება, უცებ, უცებ, უცებ. მალე, მალე. ო, ჯიგარი ხარ. გენაცვალე გულში, მადლობა. ნუ რა ვიცი, თავისი დაისტარტა ძმაო. მაგას არც დაუსტარტავს და მე მგონი გავიდა. მე მგონი, არ ვიცი, ან შეიძლება ისე მაჩვენებს თავს, რომ ვითომ გავიდა და მერე უცებ და უცებ აი რო გავიკვირო რა, გავიკირო რა, რა არის, არ ვიცი, მაგრამ გავიკვირო რა, რომ თურმე ეს აქ ყოფილა და მეთამაშება, ვაუ! ერთი წამი თუ შეიძლება. თუ გაათამაშა ბურთი, აი შევიცხადებ რა, ვითომ გამიკვირდა. ღმერთო ჩემო, თამაშობს? როგორ დამტროლა, უი, უი, უი. ო, არა, ღმერთო ჩემო, როგორ დამტროლა? კაით რა. რაღაცა ხოდზე არ ვარ რა. რაღაცა აი დავკარგე რაღაც ხოდი მართლა წვეთში. ხო და. თუ წავაგე არ გაგიკვირდეთ მართლა, იმიტომ რომ რაღაცა აი მოვითენთე რა, ეს და დავიღალეთ ან მოვითენთე. აუ, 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 სუარესი, 105-იანი სუარესია თანა. ესე აგიხდებ ყველაფერი. ჰუისენ რამ თან ბიჭო ტიპი რამ ხელაა, ჩემი დედას ფისა ვარ, ანუ რეალურად ამ ხელაა ბიჭო ჰუისენი, კაი რა. ანუ მართლა აი ჰუისენი ვისაც ყავთ და გუნდში არ აყენებთ ძმებო, კაროჩე დივიზიონებში მაგრა გამოგადგებათ, იმენა კედელი ყავთ. ანუ ჰუისენი თუ ყავთ, კედელი ყავთ იმენა. მას ამოუყრა ყველაფერი ერთად. ერთი წამი რა გეხვეწებით. ო, რა კაი პასი! პელე გაიტანე, აბა რა! კოტესთან გავედი ხალხო. კოტესთან გავედი და ამასობაში თან აქ ვთამაშობდი, მეთქი მინდოდა რომ მეთქი თმაში ჩამაფრინდი ბიჭო. თან აქ ვთამაშობდი და ველოდებოდი. და ამასობაში პელემ გაიტანა გოლი. აი ვინ გაცადა? ვინ გაცადა? ვინ დაგაცადა მაგის? ჯოჰან! ჯოჰან, ჯოჰან. ორით ორი გათანაბრდა ანგარიში მეგობარნო, ძმანო და ჯამაათნო, მაგრამ მაინც ჯერჯერობით ვერ მოვდივარ ხოდზე და არ მომწონს ეგ, არ მომწონს. პელე, გულით. რობერტსონი კარგი იყო ამ მომენტში და ბიჭო, რამდენი თავდამსხმელი ყავს ტიპი იმენა, აი კაროჩე რა, კაროჩე. ოუ, კაი რა. ოახ. საღო, ბრატ, საღო. Cold, cold Palmer, cold. Well, well, well. 4-2. კაი, ნუ. არა ხო, არც გამკვირვებია იდეაში, მართლა, აი უფრო მეტი თასი რომ მომიგოს, თუ გამიკვირდეს უნამუსო ვიყო რა. ზედში, იმიტომ რომ რაღაცა ხოდზე არ ვარ და ბიჭო, ნუ ამ მატჩში თუ ვერა, ამის შემდეგ მატჩში მაინც მოიხოდე, ძმაო, რა იყო, ძმაო. კრუიფ, პელე, ღუმე, რიუნი. აი ნახეთ ბიჭო, ჰუისენი რუნის რანაირად აჯობა ბიჭო ამ ანუ აი რანაირად აი ზედმეტად ესეთი ოპი, აი შეიძლება დედას ვფიცავ რა, აი ეს აშვიდიანი მალდინი რო არის, ეგ არ იყოს. მართლა ვიძახი დედას ვფიცავ, აი რანაირად ძმა, რატო გააკეთეს ესეთი ქარდი ვაფშე საერთოდ? აი საერთოდ რატო გააკეთეს ეგეთი ესეთი ქარდი, ესეთი ქარდი, ესეთი ქარდი. აი 4-3. ეს თუ ეხა აი რა ვიცი, თუ გაუთანაბრე, ეგ იქნება რაღაცა პიზდეცი და ვაფშე თუ დაუქამბექე, ანუ თამაში შემოატრიალე 4-4. კი არ და თამაში დავბრუნდი 4-4 და დაუქამბექე 5-4. ნახოთ, ნახოთ. ანუ ხოდზე რო არა ვარ მაინც. აბა ჯოჰან. ჯოჰან. ჯოჰან! შენი 4-4-ია ეგრე ბიჭო, ეხა არ კაი, ერთი წამი, ერთ წამს, ერთ წამს, ერთ წამს, ერთ წამს, ერთ წამს. ტიპს საიდან სად ამოუქაჩე ბიჭო, არ გავგიჟდე ეხა. ტიპს საიდან სად ამოუქაჩე ბიჭო. აი ვაფშე ეხა თუ დაუქამბექე, მაგრამ რამდენ წუთს დაამატებს, გააჩნია სად ვერ გაუყოლა ბიჭო ხუთი წუთი. დავაი, ვაიმე ეხა აქეთ არ გამიდამს ერთ წამი. ხუთი წუთი, ნუ არ ვიცი რამდენად მეყოფა. ნუ მე რა გეყოფა, კარგად ვითამაშე ძმა. ხუთი წუთი რა ვიცი, მეტი ექვსი წუთი არის მაქსიმუმი და ეხა მეტი რა გინდა. მიდი ბიჭო, აი აქ ჯარიმა როგორ არ დადე ბიჭო, ჯარიმა. აი მან ეხა კომენტარებში დამიწერეთ მართლა აი ჯარიმა როგორ არ იყო იმ მომენტში. რობერტო კარლოსით მე დედას ვუტირებდი მაგას, კაროჩე ეგეთ რაღაცა რო ექნა რა. კაი, ნუ 11 ქულა გვაქვს. ოხ. ჩვენ სპონსორზე არ დაგავიწყდეთ ძმებო, ჩვენ სპონსორზე. ჩვენი სპონსორია არავინ. კაი. Proceed. ეს ვინ არის ჩემი კაი? One eternity later. ნუ ეგ არის რა. 4-0. ამაზე ჯარიმა არ იყო, ხო? კაროჩე, პელემ წამოიღო ბურთი სახლში რა. წამოიღო ბურთი სახლში. ხო, იმას ვამბობდი, რომ შეცდომა დავუშვი, რომ ფერდინანდი ვიყიდეთ ხო კი არა და ხო რა. ერთადერთი ქულა, ერთადერთი ქულა და დივიზიონ 3, მერე იწყება რეიტინგები, 1500-ზე ახვალ, დივიზიონ 2-ში გადახვალ, კაროჩე, დედის, მამის შიმშილი, რა ყველაფერი ერთად ხდება. Checking connection status. Checking connection status, კი ძმა. ბაზარი არ არის. აი, ჰე, ახლა. ოპა, წავიდა, proceed, დავაი, დავაი. ნეხთ. აჰა, ინტერესი. 3200 აქვს ზუსტად დაგვირგვინებული. ვა, ჩემნაირი ისინი ქონდა ლოგოები, ემბლემები თუ რაც არის, კაროჩე, გაჯეტები თუ რაღაცეები, კაროჩე, იტოვში რა. ოკეი, ხოძე ხო ხართ? ნუ ასე თუ ისე ხოძე არიან, კი ბატონო. კაი, ამათ გადავხედოთ. ეს რა? მეკარე სად არის? ხალხო, თქვენც იმას ხედავთ, რასაც მე? მეკარე სად არის, ბიჭო? მეკარე სად არის? არ ჩანს შეიძლება ქარდი, ვაიმე, ეს რანაირად ქრა ჯიგარმა? რატო ყავს ერთმანეთში შეყვანილი ფეხბურთელები შეჩემა, რა იყო? რაკეტით რატომ ეთამაშები? ჩემი კაი. კაი, აჰა, რა ვიცი, վել გელოდები, აბა. მაინტერესებს ერთი რას იზავს. ანუ ცვეთში მაინტერესებს, აი მეკარე არ ყავდა ბიჭო? დაცვით მეთამაშება? ეხა მართლა ცვეთში რო არ ყავდეს, გამოვშტერდები. ანუ არა, კი ვიცი როგორც იმაშება, როგორ კეთდება, მაგრამ მაინც ანუ არაფერი არა დაცვა ყავს უბრალოდ მიწეული ერთმანეთში რა, ანუ მეკარე რო არ გამოჩნდეს ისეთ პუნქტში რა. მაგრამ ტიპი რაკეტით მეთამაშება. კაი, დავაი. ვიტორ ბაიაყოლია. ოკეი. ოკეი, კაი. ანუ ეს ეხა იკა იფევს ბოლომდე, კაროჩე. კუმანი ყავს თან მწვრთნელი. Interesting. აი, ორი წამი ეხა. ერთი ქულა მაშორებს ძმაო და ეხლა უნდა გავემზადო ყველანაირად. დავაი, წავიდა. ოპა. დავიწყეთ, ეგრევე kick-off-ი. ვერა, ვერა. აბა, გულით. გაწოდება, რომე ფუშენ. სამკუთხედი კარგად გავითამაშეთ, რუნიმ და რუმენიგმა, რუნი! ეს რო ვერ გაიტანა, დავრიდავდი. გადავდივართ მესამე დივიზიაში, აუ, მესამე დივიზიაში იმენა ტյომნაია ნოჩ. იმენა ეგ არის ძმა მესამე ლიგაში. აბა, კარგად გავითამაშეთ, მეგობარნო, ძმანო, ჯამათნო, კრუიფი! შენი რა ცუდად დავარტყი. რა მინდოდა, რატო დავარტყი ვაფშე, ჩამეწოდებინა რა, აი. ბიჭო, აი, დონადონის, ანუ დონადონის ისეთი ისა აქვს, რა ქვია მაგას, გვარი თუ სახელი თუ რაც არის რა. დონადონის რო ვკითხულობ, აი, ყოველთვის ეგ სიმღერა მახსენდება, All Eyez on me. დონადონი. ანუ რატომ მახსენდება, არ ვიცი, მაგრამ ეგ სიმღერა მახსენდება ყოველთვის რა. All eyes on me. ეგეც შენი 2-0. ნუ გადავედით მესამე ლიგაში რა, ეს იკაიფებს ეხა ბოლომდე რა. ამას კიდია წააგებს, მოიგებს. გადმოვიდა უკვე შეტევაზე. ან კიდია, ანუ ან კაიფობს და რაღაცა. ან კიდე რა ვიცი, ან დამწყებია, მაგრამ როგორ არის დამწყები, რავი, ეტოდა ისინი ყავს ძმა, რავი. მეც ვიკაიფებ ძმაო, რავი, გავედი უკვე მესამე ლიგაში ვარ კი არა და დივიზიონ სამში ვარ, იწყება აცი ომი, ომი! რაულ, აი, გავჩერდები, აუ, კანავაროვმა გეცლია. და მეგობარნო დივიზიონ 3, ჯობნაია ნოჩ. მოკლედ ესე და ამგვარად. მოკლედ ესე და ამგვარად მეგობარნო, დავსკიპოთ ჩვენ მატჩები. მოგესალმებით დივიზია სამში. პიზდეც. მოკლედ ძმებო, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. აუ რა მაგრად დავიღალე, ცოტა ხანში დავაედითებ რა, ამას ეგრევე ედიტს ვერ დავიწყებ, იმიტომ რომ მაგრად ძალიან დავიღალე მართლა რა. დალაიქეთ ძმებო ეს ვიდეო, ძალიან ბევრი ლაიქები ამ ვიდეოს გამოიწერეთ, არხი გააქტიურეთ, ზარს კი მე კი ის დამჩენია რომ დაგემშვიდობოთ. შევხვდებით შემდეგი ომის ვიდეოში. აი შემდეგი ეპიზოდი მართლა ომი იქნება. გაკოცეთ მიყვარხართ გულში, აბა ჰე..